მანუ ვერაბიშვილის ხოლო პირველი დღის დანაპირები კი თანხობრივად პრაქტიკულად საქართველოს დღევანდელი ბიუჯეტის ტოლფასია. შესაბამისად, ახალი მთავრობის ეკონომიკური პროგრამის შესრულება ბიუჯეტში მნიშვნელოვანი თანხების მობილიზებას მოითხოვს. და ვერავინ იტყვის, რომ მთავრობა ამას არ ცდილობს. დღეს ახსულების ბიურომ აუქციონი გამოაცხადა ქართული ჯგუფის აქციების 100 და პროგრეს ბანკის აქციების დაახლოებით 22%-ზე, ანუ ქონებაზე, რომელიც კონტროლის პალატის მტკიცებით ბიძინა ივანიშვილს ეკუთვნის. როგორც ცნობილია, სასამართლომ ივანიშვილის 75 მილიონი ლარი დააჯარიმა. დღეს კი ცნობილი გახდა, რომ ქართული ჯგუფის მთლიანი ღირებულება 150 მილიონია, კანონის თანახმად კი პირველ იზოლების საჯარო აუქციონზე განთავსებული ქონების საწყისი ფასი ექსპერტების მიერ დადგენილი საბაზრო ფასის 50%-ს, ანუ ზუსტად 75 მილიონს შეადგენს. იღბლიანი დამთხვევაა. სხვას ვერაფერს ვერ იტყვი. მატრიცის შემდეგ რუბრიკაში კი უკვე ტრადიციულად დღის სიტყვა და ამ შემთხვევაში არჩევანი ძალიან პროზაულია – ფული. საქართველოში ამ სიტყვის წარმოთქმა არც თუ კარგ ტონად ითვლება და ამიტომ ათასგვარი სინონიმები გამოიყენება, მაგალითად თანხა. ძალიან უცნაურად ჟღერს ამ ადამიანს თანხა ვასესხე, მაგრამ როგორც ჩანს, სიტყვა ფულის წარმოთქმა ბევრისთვის ბევრად უფრო უხერხულია. თანხის გარდა არსებობს სხვა სინონიმებიც, რომლებიც ასევე ხშირად გამოიყენება, მაგალითად ფინანსები ან კაპიტალი. თუმცა ქართული პოლიტიკური რეალობიდან გამომდინარე, ფულის ყველაზე ადეკვატური სინონიმი შესაძლოა ხელისუფლება იყოს. რადგან დღევანდელ საქართველოში განვითარების ამ ეტაპზე მაინც ფული, ფინანსები, კაპიტალი, თანხა ძირითადად ხელისუფლებაში მყოფ ადამიანებს ეხოთ. ყველა დანარჩენს ფულის ფლობა ეგრძალება, რასაც კონტროლის პალატის ქმედებებიც ადასტურებს. ისე დღეიდან კონტროლის პალატას სახელმწიფო აუდიტი ეწოდება. გლისა და მგლისფერი ძაღლის ამბავია, სულ ერთია, რომელიც შეჭამს. და გადაცემის ბოლოს შეგახსენებთ, რომ თქვენი მოსაზრებები და იდეები შეგიძლიათ მარტივად მოგვაწოდოთ ელექტრონულ ფოსტაზე ან Skype-ზე, მისამართებზე, რომლებსაც ამ წუთებში ეკრანზე ხედავთ. შევხვდებით ერთმანეთს ხვალ ზუსტად 10-ზე, 19-ზე მატრიცაში. ნახვამდის.